დღეს გაიხსნა ამბასადორი კაჭრეთში ქართული უროლოგიის მეგობრების რიგით მეოთხე საერთაშორისო კონგრესი. ეს არის საქართველოს უროლოგთა ასოციაციის სხვადასხვა რეგიონებიდან უროლოგები, პრაქტიკულად ყველა დიდი კლინიკიდან, ყველა დიდი ქალაქიდან და გარდა უროლოგებისა ესწრებიან ასევე მომიჯნავე სპეციალობის ექიმები, როგორც არის რეპროდუქტოლოგები და კლინიკური უროლოგები. პირველ დღეს ჩატარდა ევროპის უროლოგიის სკოლის სესია, რომელზეც მოვლინებული იყვნენ ევროპის უროლოგთა ასოციაციის მიერ ორი ექსპერტი გერმანიიდან და ესპანეთიდან, რომლებმაც წაიკითხეს მნიშვნელოვანი ლექციები ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ პრობლემებზე თანამედროვე უროლოგიისა. კონფერენცია მოიცავს როგორც ონკოლოგიურ, ასევე არაონკოლოგიურ დაავადებების უახლესი მიღწევების და შესაბამისად თანამედროვე მკურნალობის ასპექტების განხილვას, ასევე შეხება შავკენჭოვანი დაავადებების თანამედროვე მეთოდებით მკურნალობას, რაშიც მე ვიღებ მონაწილეობას და ჩემ მოხსენებაც აღნიშნულს შეეხება. დღეს აღნიშნავ საქართველოს უროლოგთა ასოციაციის დაარსებიდან 25 წლის თავს და ასევე არის პროფესორ მანაგაძის 80 წლის თავი. სამი მოხსენება გვაქვს ჩვენი კლინიკიდან, ეს არის თირკმლის რეზექციებთან დაკავშირებული პრობლემები და მათი მოგვარება, მეორე არის ადრენალექტომიები და მათი მართვა და მესამე არის თირკმლის basic კვლევები და რა პერსპექტივები არის თქვა თირკმლის კიბოს მართვაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა საქართველოს ისტორიაში. ტარდება ყოველწლიური საქართველოს უროლოგთა ასოციაციის კონგრესი. მაქვს პატივი წარვადგინო ჩემი მოხსენება, რომელიც ეხება უროლოგიურ პაციენტების ამბულატორულ მართვას, კერძოდ ერექციული დისფუნქციის მედიკამენტოზური თერაპია. არის მაღალი ხარისხის სამეცნიერო მოხსენებები, მათ შორის ჩემი მოხსენებები არის პროსტატის ლაზერული ენუკლეაცია, არის ასევე თირკმლის კენჭის შემთხვევაში მაღალი ტექნოლოგიების გამოყენება, ასე ვთქვათ, კენჭის ენდოსკოპიაში. დღევანდელი დღე არის მნიშვნელოვანი ქართველი უროლოგებისთვის და ზოგადად საქართველოს უროლოგიისთვის. გახლავთ წარმომადგენლობითი სპეციალისტები ევროპის ქვეყნებიდან, ისრაელიდან, ჩვენი მეგობარი ქვეყნებიდან. ესეთი ღონისძიებები ძალიან ხშირად უნდა ჩატარდეს, იმიტომ რომ ეს არის ურთიერთგაცვლითი პროფესიული ურთიერთგაცვლითი მომენტები, რომელიც ჩვენი პროფესიული წლისთვის აუცილებელი პირობას წარმოადგენს. დიდი მადლობა სპონსორებს და დიდი მადლობა ორგანიზატორებს. Albers, I'm chief of the Department of Urology in Düsseldorf in Germany, and I was invited on behalf of the European School of Urology to attend this meeting here in Georgia. We have had a brilliant discussion on prostate and bladder cancer this morning with very good case presentations from the country, and it was an international symposium commenting on all difficulties of those diseases, so it was a real pleasure to be here.